გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის ახი Minecraft Geo და მე დღეს გაგსწავლით ერთ-ერთ ტუტორიალს და ეს იქნება ძალიან მაგარი რამ, ჩემთან ძალიან დიდი FPS დროპებს ახდენს და მოდით დავიწყოთ. ჩვენ ამისას გვჭირდება command ბლოკი და როგორ უნდა ავიღოთ command ბლოკი, მაგათ დავტოვებ აღწერაში და რა თქმა უნდა ჩავტერ იმას დავტოვებ აღწერაში და დავიწყოთ. აქ წერთ summon, ბოდიშით, summon lightning bolt. აი ესე ვწერთ ზუსტად. მერე ამას ვიყვანთ repeat-ზე, ამას always active-ზე და 1 2 3. What the fuck? საშინელება. Fuck. Oh my god. Oh, ჩემი კაი. რა მაგარია. Oh my god. Wow! მოდი გავაოქმე ხა პირდაპირ, თორე დამერხევა აქ. Oh my god, ძალიან მაგარი იყო. და ასევე გასწავლით მეორე კომანდს და ახლავე დაგებრუნდებით. მოგეთ ვაგზავნოთ მეგობრებო და ამისას გვჭირდება კომანდ ბლოკები, ორივე კომანდ ბლოკი და ბრძანებას დავტოვებ აღწერაში და ვაკწერთ. მოდი ბრძანებას დავწერ ახლავე დაგებრუნდებით. და აი მეგობრებო, გავაკეთე ის რაც მე მინდოდა და ამ ბრძანებას დავტოვებ აღწერაში. აი მაგარია ძალიან. ჩვენი ვიდეო სასწაულს მოახლოვდა, თუ მოგონათ ვიდეო დალაიქეთ და კომენტარი და გამოეწერეთ ჩემი არხი და თხოვთ რომ მითხრათ როგორ უნდა შემოვაბრუნო უკან ეკრანი, რომ ჩემი სკინი ჩანდეს. და მომავალ ვიდეომდე ნახვამდის.